მადლობა მოწვევისთვის, მადლობა გურამის იუბილის აღნიშვნისთვის. მე შორიდან ვიცნობ ამ დარბას, მე არა მომხდარი საშუალებაში ვიარო, მაგრამ სოციალურ ქსელებში უსმენ ჩანაწერებს და მე მინდა ვთქვა, რომ ამ დარბაზის მაყურებელი მართლა განებივრებულია კარგი გამომსვლელებით. კუჟინაც მოუსმინე ერთ-ერთ გამომსვლელს და მართლა ძალიან საინტერესო ლექცია იყო. მე ვერ შეგვირდებით, რომ იმდონი საინტერესო საუბარს მოგასმენთ, მაგრამ იმედი მაქვს, გურამი დამეხმარება, რომ საინტერესო იყოს საერთოდ ჩვენი დღევანდელი ურთიერთობა. გურამ შეულიშვილს 80 წლის თავზე ძალიან კარგი სახელი უწოდა მასო. მართლა ასეთი იყო ჩვენს შემოქმედებაში, ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს ლიტერატურულ ცხოვრებაში. 80 წელი ზოგადად არ არის ბევრი შემოქმედისთვის, მაგრამ არ დაგვავიწყდეს და გავითვალისწინოთ, რომ მისი გარდაცვალებიდან უკვე 50 წელზე მეტი ხანი გავიდა. ეს უკვე აღარ ნიშნავს იმას, რომ მწერალი 80 წლისაა, ეს უფრო მეტი ხნისაა. იმიტომ რომ როგორც ვიცით, 25-20 წელიწადში ერთხელ ხდება ღირებულებათა გადაფასება ზოგადად. და გურამის შემოქმედებამ, გურამმა უკვე გაუძლო ორ გადაფასებას. აქედან ერთ-ერთი გადაფასება იყო, გადაფასებას ვერ დავუძახებ, ნგრევა იყო ფაქტობრივად ღირებულებების. და მე მგონია, ამასაც გაუძლო გურამმა და შესაძლოა უფრო მეტი სიძლიერით, უფრო მეტი სახელით გამოჩნდეს თქვენს თაობაში, ამაზე რო გსაუბრები. უშინ სპატაჟური საი დღევანდელ გამოსვლასთან დაკავშირებით რადიოში პიკი საათში მომიწია გამოსვლა და პიკი საათის თანამშრომლებმა ჩაატარეს ესეთი უცადგმედი გამოკითხვა, სოციალური გამოკითხვა გურამთან დაკავშირებით და გაირკვა, რომ კუჩაში შემთხვევები გაჩერებული ადამიანებში ახალგაზრდები იყვნენ ბუნებრივია, ოღონდ სტუდენტებზე არ იყო საუბარი აქ. 20-30%-მა იცოდა, რომ გურამი არ იყო პარლამენტარი. მათგან ნახევარს უყვარდა კიდეც გურამი და ზოგს შაშას რევოლუციაც ჰქონდა წაკითხული და იულიანსაც იცნობდა. მე არ თვლი, ეს ცუდი შედეგია, იმიტომ რომ დღეს ზოგადად ახალგაზრდა თაობას უფრო მეტი საინტერესო ობიექტები აქვს და ჰყავს დღევანდელ ცხოვრებაში და არ არის უცნაური, რომ ზოგადად მწერლობისთვის ნაკლები მოიცავენ. მე არ მეკუთვნი იმ ადამიანებს, რომლებიც ასე ერთ მნიშვნელოვან დამოკიდო, ეცეთ რა, აუცილებლად კითხვა. ჩემთვის თვითონ ნაბეჭდი თამახი არ არის ეს განსაკუთრებული ღირებულების. მე შეგვიძლია ციგნი წავიკითხო ელექტრომობილადაც, არც ეს არის პრობლემა და მეორეც კითხვა ზოგადად კარგია, ამის მოწოდება ყოველმხრივ გესმის, მაგრამ აქ ისმევა მეორე კითხვაც, რა წავიკითხოთ. და სხვაშორის არც ის კითხვა არასოდეს უჩვეულო, რატომ წავიკითხოთ? ეს დაახლოებით იმას გავს, წამალებო შეთავაზოთ, რომ აი რაღაც საყოველთაო შეთავაზოთ, დალიეთ წამლები, რატო დავდიოთ, რა გჭირს, ხო, რა ამთოფობა გჭირს, ვის განკურნება გსურს? ზოგადად თუ ციგნებს ჩვენ ვთხოვთ იმას, რომ ინფორმაციულად გავამდიდროთ ჩვენი ცნობიერება, მაშინ ჩვენ ინფორმაცია არ გვაკლია. რაც თუ რამე გვაკლია, ეს არის გააზრება ინფორმაციის და ინფორმაციის რაღაც ორგანიზება და მის ერთ კალაპოტში მოქცევა. ამაში სამწუხაროდ მარტო ციგნი ვერ დაგვეხმარება და მინდა ორიოდო სიტყვა თქვა იმ საჯარო ლექციებზე, რომელიც ახლა ვერ ვიტყოდი ალბათ. ლიგამ უსმა გადაცა ეს იმპულსი, თითქმის ყველა მაღაზიაში დაიწყეს, ციგნების მაღაზიას გულისხმობ, მარკეტს არ გულისხმობ და ყველა კლუბებში დაიწყეს, გუშინ ანონსი მოისმინე და აი დღეს, აი ზუსტად ამ დროს თბილისში დაახლოებით 10-15 ადგილზე დაიწყო საჯარო ლექციები, სრულიად სხვადასხვა თემებზე. ძალიან კარგია, ეთქობა არის რაღაცა საზოგადოებრივი მოთხოვნა, ანდა სადღაც ხდება ეს და გადმოვიტანეთ, არც ის არის ცუდი. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ თვითონ კითხვის პროცესი შესაძლოა კითხველი და კითხვის პროცესიც მივიდა უკვე იმ მიჯნამდე, როგორც არის დაუჭად მუსიკასთან დაკავშირებით. ნოტები შეიძლება ბევრმა ვიცოდეთ, მაგრამ მოცარტის დაკვრას არც ვეცდებით, ხო, ვერც ვახერხებთ. ალბათ ციგნიც ისე გართულდა უკვე კლასიკას და თანამედროვეს, რომ ჩვეულებრივი კითხველი, მე გულისხმობ, კითხველი, რომელიც სხვა საქმითაც არის დაკავებული, არა ფილოლოგიით, შესაძლოა გაუჭირდეს კიდეც აზრში ჩაწვდომა, შესაძლოა გაუჭირდეს რაღაც კოდების გაშიფრვა, შესაძლოა გაუჭირდეს
სიმბოლიკის გაგება, ალეგორიების გაგება, ეს არ არის არ არის სამარცხვინო არ არის. ისევე სამარცხვინო არ არის, როგორც დაუშვათ ადამიანს ჭირდება დახმარება, დაუშვათ ხელოვნების სხვადასხვა დარგში, მუსიკაშიც, არქიტექტურაშიც, მხატვრობაში ჭირდება, რომ ვიღაცა მცოდნე იყოს, რომელიც ამ საქმით არ დაკავებული, რომელიც უფრო ღრმად ჩაახედებს ამ საკითხებში. მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა წიგნთან აი ასეთი მიდგომის პროცესი უკვე დადგა და ზუსტად ეს საჯარო ლექციები ამას ემსახურება. არ ვიცი. მე ვიტყოდი, კარგია თუ ასეა, მერტმაკნას თუ ასეა, იმიტომ კიდევ ჩვენ ყოველთვის ჩიოდით ღირებულებათა დაკარგვის შესახებ, ყოველთვის ჩიოდით, რომ გემოვნება სადაც ქრება, ღირებულებები იკარგება, ღირსეული ისევე დაწუნებულია, როგორც ოდესმე იყო, და სხვადასხვაის ეს ენის ეს უნდა ავარქვენ ეს ბუნებრიობა დღესაც ისევეა, როგორც ჩემ ახალგაზრდობებს, როცა თქვენი ხმის ვიყავი. ეს იყო მძიმე კომუნისტური ხანა, რომელსაც დღეს ძალიან ისე ცუდი სიტყვებით ვიხსენებთ, მაგრამ როგორც ყველაფერს, იმ ცუდ დროსაც ჰქონდა რაღაც თავის დაუნებურად, მე არ ვარო ეს სურდა მას, თავის დაუნებურად ჰქონდა რაღაც კარგი რაღაცები, თუნდაც ის იყო კარგი, რომ იმ პერიოდში იშოთ უცოდ გურამ რჩეულიშვილი. ეს იყო 80 წლის უკან, 1934 წელს. შევხედოთ იმ პერიოდს, რაღაც პოლიტიკური სიტუაციების გავიაზროთ, ზოგადად საზოგადოებრივი პროცესები და აი მოკლედ ჩამოვაყალიბოთ, რა დახვდა გურამს, როდესაც ის მოვიდა მწერლობაში. პირველ რიგში ვთქვათ, რომ არ არსებობს მწერალი, არ არსებობს შემოქმედი, არ არსებობს მოღვაწე, რომ გურამზე არაფერი დაეწეროს იმ პერიოდისას გულისხმობ მე. დაწყებული რეზო ინანიშვილით, რომელიც გურამს ადარებდა ნიკოლოზ ბარათაშვილს, სხვადასხვა ეს თეორია, როგორც შეიძლება მეც განავითარე და ერთ-ერთ წერილში მაქვს და მინდა ორივე სიტყვა გითხრათ, რატომ ფიქრობ, რომ ეს ორი ძალიან დიდი შემოქმედი ძალიან ბევრი რამით გვანან ერთმანეთს და არა მხოლოდ იმით, რომ ორივენი თბილისელები იყვნენ და თბილისელი მწერლები ზოგადად ძალიან ცოტანი იყვნენ. დაწყებული რეზო ინანიშვილით, გურამ გეგეშიძე, გურამ დოჩანაშვილი, ზვიად გამსახურდია, ძალიან ბევრი, ძალიან გზადაგზა ბევრს ვახსენე, მე ვერო მახლედიანი ჩემი მასალებელი და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე ახლო მეგობარი ალბათ და გურამის ახლო მეგობარიც. გურამთან ურთიერთობა, ეს დაუსრულებელი ურთიერთობა, რაც მე მაკავშირებს, პირველ რიგში ერლომის დამსახურება ეს და შემდეგში გურამის ძალიან კარგი მეგობარი, ამას ვიტყოდი, რომელსაც პირველმა შეეძლო გურამის პორტრეტის შექმნის დაწყება, ასე ვთქვათ, მოხაზა კონტურები და შემდეგ წლების განმავლობაში ამ კონტურებს უფრო სიზუსტეს აძლევდა, ეს იყო მათ ნუ ზარწერეთელ, რომელმაც მართლა ძალიან კარგი წიგნი გააკეთა. მე ახლა 26 წლისა ვარ, აი აქედან გავიცანეთ პირველ ნუგზარი, გაიცნო საზოგადოებამ, როგორც იქნა ის ლეგენდა, რომელიც გურამზე იქმნებოდა და ამ ლეგენდაზე მე ცალკე მინდა გავჩერდე რაღაცა ესეთი სახე მიეცა, სიტყვებით შევძევით გადმოცემა, და მეორე, რომელიც მეორე და ისეთ მთავარი, რომელმაც გურამი სრულიად ახალი პორტრეტის დახატვის საშუალებამ მოგცა, რომელმაც სრულიად ახლებურად შეგვეხედა გურამი შემოქმედება, ეს არის ქალბატონი მარინ ერჩეულიშვილი, ბატონ გურამის და, რომელმაც აი მე ვიტყოდი ასე, ალბათ მთელი ინსტიტუტი ვერ გაწევს იმ სამუშაოს, რომელიც მარინამ გაწევა. მე მქონდა ის საშუალება, რომ ერთ-ერთი ტომიზე მუშაობისას ქალბატონ მარინესთან ერთად მომუშავა, ვეხმარებოდი და მე თვითონ ვხედე როგორი რუტინებით, როგორი სიზუსტით, როგორი ყურადღებით არჩევდა ის გურამის არქივს, რომელიც წლების განმავლობაში იყო გაუხსნელი, როგორ ეცნობოდა, როგორ კითხულობდა, რასთავარია, კითხვა შეიძლება დაიჯეროს და იცოდეს და დარწმუნებული იყოს, რომ აი თვითონი წერტილი გრაფიკულადაც კი როგორ აკეთებს გურამი ტექსტს, ისე გამოქონდა ქალბატონ მარინეს, რადგან ფიქრობდა და მე ვთანხმებია მასში, რომ გრაფიკა არ არის უმნიშვნელო გურამის შემოქმედებაში. არც ერთ შემთხვევაში, არა თუ გრაფიკა, არამედ თვითონ ნახატის და რატომ ეს. გურამი ძალიან ცოტა ხანი წერდა, 4 წლის განმავლობაში წერდა. უამრავი შთაბეჭდების იყო დაპირთული. ერთ-ერთ წერილში მე გურამზე და ერლომზე წაგიქხარეთ ამ სახელებს შეიძლება ერთად ვახსენებ და ვიტყვი კიდევ რატომ ვახსენებ ერთად. მათზე ასეთი რაღაც ასე წარმოვიდგინე მათ შემოქმედება, მათ ცხოვრება არჩიეს შემოქმედებას და ამით შემოქმედება მოიგო. ანუ რას გულისხმობ? გურამმა მიუხედავ იმისა, რომ ძალიან ცოტა ხანი იყო ის ცხოვრა, 26 წელი,
და ძალიან ცოტა ხანი წერდა, 4 წელი, მან ძალიან დიდი ცხოვრება მოასრო. გაგიკვირდებათ და მართლა აი წარმოიგინეთ თქვენ რომ გურამი უკვე აი 17-18 წლის გურამს მოვლილი აქვს დაღესტანი, მოვლილი აქვს კავკასიის მთები, 17-18 წლის მოვლილი აქვს ხევსურეთი, მაგრამ ეს არ არის უბრალოდ მოგზაურობა, უბრალოდ ესეთი ტურისტული ის არის, ეს არის აი შემოქმედებითი სიარული მართლა. ბატონ გურამის მამას ჰქონდა, ასეთ ნივლინებები ჰქონდა კავკასიის სხვადასხვა ადგილებში და გურამი ყველგან თან დაყავდა. აი ეს განსაკუთრებული სიყვარული ბუნებისადმი, რომელიც ცხენების ციკლში განსაკუთრებით გამოიკვეთა, ეს არის დამსახურება იმ მოგზაურობისა. და მე ვიტყოდი, რომ გურამა საუკეთესოდ იცის არა მარტო ცხოვრება, არამედ ბუნება იცის ძალიან საუკეთესო და ერკვევა ბუნების წესრიგში, ამიტომ მის შემოქმედებაში ეს ძალიან კარგად ჩანს. რაც ეხება ქალაქის ცხოვრებას, გურამი მაინც ქალაქელი მწერალია, ოდე ასე ვთქვათ, ქალაქის თემატიკა მისთვის მთავარი, თუმცა ქალაქის მთის თემატიკაც ძლიერია, ზღვისაც, ხევსურეთისაც, მაგრამ ის ქალაქიდან უყურებს ყველაფერს, მოდი ასე ვთქვათ, ამიტომაა საინტერესო. რაც ეხება ქალაქის ცხოვრებას, თუ როგორი აქტიური ცხოვრების ცხოვრობდა, ეს უნდა გითხოთ იმდროინდელ ქალაქებს, რომლებიც ჯერ კიდევ ცოცხლები არიან. აქ ერთი ყველაზე პატიოსანი ამ შეფასებაში მე ბატონი გოგიო ჩეურის ჩანაწერი ვნახე. გოგიო ჩეური მოგეხსენებათ ჩვენი ესეთი მოქანდაკე და მხატვარი და ძალიან საინტერესო ადამიანი. და მოდი ასე ვთქვათ, დიდი ხელსური ამ პასაპორტით, თავისთავად ეძახის წარმართივა რო. მაგრამ ის გულწრფელია შეფასებაში და ის ამას საოცარი სიტყვებს დავაწყდნე. გურამმა დისკომფორტი შეუქმნა მთელ ქალაქს. ეს არის ძალიან პირდაპირ სიტყვები, ძალიან ისეთი და მძიმე სიტყვებია, მე მინდა გითხრათ. იმიტომ რომ დისკომფორტში ძალიან ცუდი რამეც შეგვიძლია ვიგულისხმოთ ბევრი. მან ქალაქი შეაწუხა პირდაპირ, ვთქვა ეს. რიც შეაწუხა, როგორ შეაწუხა, ამაზე თანთანობით დეტალურად თუ მოგვეწონა საშუალება ვისაუბრებთ, უბრალოდ მე მინდა ეგ ზუსტად ეხლა შევადარო ისევ ბარათაშვილს. ბარათაშვილის თანამედროვეებს თუ მოუსმენთ, ისინი ვერ ბედავენ ასე თავმად თქვან, მაგრამ ყველა მათ ნათქვამში იგრძნობა, რომ ბარათაშვილმაც შეაწუხა ქალაქი. დისკომფორტი შეუქმნა ქალაქს. ის რომ საკუთარი ბიძამ დუელი დაუნიშნა და მოკვლა დაუპირა ჩვენს ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ კოჭლ პატოს, რომელსაც სულ არ ეტყობოდა კოჭლობა, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ძალიან აკლებული ჰქონდა ქალაქი. ეს ის ბარათაშვილია, რომელიც საინტერესო დეტალს გაგახსენებთ, როდესაც იმპერატორი ჩამოვიდა რუსეთიდან, წარმოიდგინეთ თქვენ საზოგადოების რა ფენა ეხოდა გარშემო და როგორი თავადაზნაურობდა, როგორი ახალგაზრდები იყვნენ და აი იმპერატორმა არავინ არ გაიკარა გვერდზე გარდა ბარათაშვილისა, ვიდრე აქ იყო მხოლოდ ბარათაშვილი ედგა გვერდით. ხო საინტერესოა რა, ადამიანი რომლის პორტრეტიც არა გვაქვს და კი გამოცხადებით ვიცით რომ არც გარეგნობით იყო ის ისეთი რომ რაღაც მიმზიდველი ყოფილიყო, არც ფიზიკურად რომ რაღაც ისეთი ათლეტური რა. საინტერესოა ხო რით შეეძლო მოეხიბლა ბარათაშვილს ხელმწიფე იმპერატორი. აი ესეთი საინტერესოა, რით შეეძლო მოეხიბლა გურამს თავის თანამედროვენი, იმიტომ რომ აი ვისი ჩანაწერი წამიკითხავს მე და მე დარწმუნდა თქვენს ბევრს ისნობ ძალიან. ყველანი აღიარებენ ერთ რაღაც რომ გურამი იყო ლიდერი. გურამი იყო ლიდერი და ისეთ ფენაში იყო გურამი ლიდერი, სადაც ძალიან ბევრ შეეძლო ლიდერობა. აი საინტერესო ექსპედიცია იყო თბილისში იმ დროს 1950 წელს პიონერთა სასახლე, იმ დროს პიონერთა სასახლე ქონდა ძალიან კარგი სასახლე, იყო ბევრი თაობა გაზარდა. მართლა ისტორიული ექსკურსია გააკეთა ხევსურეთში. რატომ იყო ეს ისტორიული? იმიტომ რომ ჩვენთვის იყო პირველი ისტორიული, იმიტომ რომ გურამი აქ გამოჩნდა პირველად როგორც შემოქმედი სპათაშორის და მეორე მხრივ იმიტომაც იყო ისტორიული, რომ აი თითქმის ყველა მწერალი, ყველა პოეტი, ყველა მოღვაწე, ხელოვნების სხვადასხვა სფეროს ყველა წარმომადგენელი, ვინც შემდეგ გავიცანენ ჩვენ, იქ ყველანი იყვნენ ერთად და აი იმ სივრცეში, იმ თაობაში გურამი ყველაზე პატარა იყო, 3-4 წლით პატარა იყო, მაგრამ გურამმა უცებ ჩაიგდო ხელში ლიდერობა. ეს ლიდერობა არ ნიშნავს რაღაც
რაზმებს კი და გურამი რომ მთელი ყურადღება გადასულიყო გურამისკენ. მთელი ყურადღება გურამი რას აკეთებდა? გურამა უცებ გამონახა ენა ხევსურებთან, ერთ-ერთ დოხში ჩაერთო, აქ იყო იქ ყვებიან რომ დოღის დროს მან დაარღვია რაღაცა წესი, ამის გამო ხევსურები გამოუდგნენ მას, არ ვიცი, საცემად მოსაკლავო, ეგეც არ არის გამორიცხული. დაშინებით, დანებით და იქ ქაბატონი წერს ხოლმე რომ ვერც ერთი ვერ გავბედეთ გაყვიდან გამოსულა, თვითონ გურამი მიტრიალდა და მოაგვარა ურთიერთობა ისე რომ ის ხევსურები მერე ძალდაფიცებად იქცნენ გურამს. გურამს ეს შეეძლო ყველაფერი. და აი ეს ხევსურეთში მოგზაურობა სხვა მხრივაც იყო საინტერესო. როგორ ვიცნობ ჩვენ ხევსურეთს ახლა ეს თემა სხვა ჯერ ძალიან საინტერესო თემაა, მე შენია თემა ძალიან არ გამიტაცოს, მაგრამ აუცილებლად ვთქვა. ხევსურები, ხევსურეთი ჩვენ ყველა პირველად გაგვაცნო, აი რასაც გაცნობა ჰქვია, არა ვაჟებშევრომ, არა რაზიკაშვილმა, არამედ რაფიელ ერისთავმა. თავისი სამშობლო ხევსურისათი. ეს იყო ძალიან საინტერესო ლექსი, რა ამით რაღაცა ეტაპი დაიწყო. ეტაპი დაიწყო იმიტომ, რომ ამას მოყვნენ რაზიკაშვილები. Ну, რა თქმა უნდა, ვაჟა არ იყო ჯერ ვაჟა და შესაძლოა პირველ პერიოდში ბაჩანა უფრო აქტიურობას იჩენდა და პოეზიაშიც არანაკლები ლექსები ქონდა. ამი მაგრამ აი უცებ 4 მე ხევსურეთი ვახსენე და ბაბარი შავი წამოვიდა წინ შავ ხევსურეთი ესე ვთქვათ მაშინ და ამას მოყვა რაზიკაშვილების მიერ ფოლკლორის მოძიება ძალიან აქტიურად ამას მოყვა რომ თბილისიდანაც ჩაერთვნენ შეიქმნა ექსპედიციები და ხევსურეთი რაღაც თავისი მითოლოგიით თავისი ამ დევკერპების საუბლოებით რაღაცა მართლა მითოსურ სამყაროდ იქცა ამას ძალიან კარგად შეუწყო ხელი დასავლურმა ლიტერატურამაც, რომელიც უკვე დიდი ხანია გატაცებული იყო ამ თემით და ხევსურეთში რაღაცა ისეთი მითოსური, მითოლოგიური სამყარო დაინახეს თბილისიდან. შემდეგ იყო კიდევ რაღაც მომენტები, მე ამას ზოგიერთს გამოვტოვებ, იყო მიხეილ ჯავახიშვილის თეთრი საყელო, რომელიც პირდაპირ თქვათ არაფერ არ გავდა ეს ხევსურეთს. არაფერ არ გავდა. მიხეილმა მხოლოდ გამოიყენა ხევსურეთის თემა, მას თავისი თეთრი პერანგის თეთრი საყელოს თემა ჰქონდა. მაგრამ მერე მოვიდა ვაჟა თავისი პოემებით, თავისი აულაკეთელაურით, თუმცა მას ვიძლით, რა ვიცი, უამრე 40 პოემით, ფაქტობრივად 42 ზოგი დაუმთავრებელი პოემით და შეიძლება ითქვას, რომ ხევსურული პოეზია გაბატონდა. თის პოეზია გაბატონდა ჩვენს პოეზიაში. ეს არის ყო უნიშნულო რაღაც. თავითვე მინდა გაგაცნიათ, რომ ამან ძალიან შეარტყო ილია ჭავჭავაძე. ჩვენ ახლა რაღაც არ საუბრობთ ხოლმე ამაზე, უბრალოდ კი მინდა ვეკითხო, რომ რა იყო მიზეზი, რომ ილია, რომელიც მოიხსენებას ჩვენზე არნაკლი პატივს ცემდა ხალხურ შემოქმედებას, რაც შეეძლებოდა შეეწუხებინა. ილია შეეწუხა იმან, რომ ეს იყო ტენდენცია პოეზიის წინ წამოწევის და სხვა სფეროების უკან დახევის. ეს ამას არასოდეს არ მოაქვს კარგი შედეგი. და მე მინდა გითხრათ, რომ ამისი ცუდ შედეგს ჩვენ დღესაც ვიმკით, რომ ჩვენ აზროვნებაში გახდა რაღაც პოეტური კლიშეები გაჩნდა. გაჩნდა პოეტური ესეთი გამყარებული სახეები და ალბათ კიდევ დიდი ხანი მოგვიწევს ჩვენ იმის დასანგრევად. გურამა დაიწყო ეს პირველად. გურამის შემოქმედებაში ხევსურეთში პირველად გაჩნდა რეალური სახეები. თუ აი ქალბატონ მარინას ახალ გამოცემულს, მე არ მითხოს, მაგრამ 6 ტომეულს, სადაც ეს სკოპიოზულად არის აღწერილი აბსოლუტურად ყველა დეტალი და შენიშვნებით არის გაკეთებული, თუ იქ ხევსურეთის თემას მიხედავთ, ნახავთ, რომ თლად ისე არ არის ყველაფერი წარმოდგენილი, როგორც აი პირველ გამოცემებში არის, ოდესაც გურამის ციგნები გამოიცა, მოიხსენა პირველი 60-ს თუ 61-ს გამოიცა, არა აქვს შემოვა, სადაც ხევსურეთი, ასე ვთქვათ, რედაქტორები შეიძლება წარმოადგენენ ისე, როგორც სურათიც იყო თავდაპირველად. თუმცა კიდევ ამ გურამა უფრო ღრმად ჩაიხედა ეს ცალკე თემა, როდესმე თუ საშუალება მოგვეც ამაზე ცალკე ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ გურამი და ხევსურეთი არის განყენებული თემა, რომელმაც შეიძლება ბევრ ახალ განმარტებასაც დაუხდოს საფუძველი. მე ცოტა სხვადასხვა თემები შეგნა ამერია ერთმანეთში, მაგრამ დამშა ყველაზე მთავარი თემა ეს იყო გურამი და პოლიტიკური ვითარება იმდროინდელი. როგორც გითხარით, ვახსენე ხევსურეთში მოგზაურობა, ეს იყო 1950 წელს და ზუსტად 50 წელს გურამი უგარი 16-17 წლის სკოლას ამთავრებენ უნივერსიტეტში აღმოსავლეთმცოდნეობის ფაკულტეტი, ახალი მეგობრები, მათ შორის ერო მახლედიანიც,
კიროვის პარკში, აგერ აქ კიროვის პარკში ძალიან აქტიური ორი ჯგუფი იყო, ერთი იყო ფეხბურთის ბაერშიკა და მეორე იყო ხორტისტები. ხორტისტები იყვნენ უნგრეთის ოპოზიციის, ასე ვთქვათ, გულშემატკივრები, მაგრამ აქ ნაკლები იყო პოლიტიკა, აი აქ ამ ხორტისტებში ძალიან ბევრი იყო უცხოური, რომელიც ომის შემდეგ, ომი როგორც საინფორმაციო წყარო, ძალიან ძლიერი ნაკადი აღმოჩნდა ჩვენთვის ქართველებისთვის. ფილოსოფიური იდეების გარჩევა ხდებოდა და აქტიურად ხდებოდა ლიტერატურის გარჩევა. ერთად წარმოედგინეთ ამ დროს ძალიან კარგად იცნობენ ჰემინგუეის შემოქმედებას, ძალიან კარგად იცნობენ ევროპულ ლიტერატურას, ძალიან კარგად იცნობენ ფილოსოფიას და აი მე ზოგიერთ მათგანს ვიცნობდი კიდეც და მე მიკვირდა, როდესაც ამბობდნენ ისინი, რომ ჩვენ აი ახალგაზრდობაში ამ თემაზე უკვე საუბრობდით. ანუ ცხოვრება გამოვიდა იმ 30-იან წლების ძიმე ტოტალიტარიზმიდან, თავისთავად გამოვიდა და კიდევ ომი, რომელიც ერთხელ საშინელება იყო, მეორე მხრივ გახდა საინფორმაციო წყარო, უფრო მეტი ინფორმაცია შემოდიოდა და ასე თქვა ელიტარული ფენაც, მე ინტელექტუალური ფენაც გულისხმობ ამ შემთხვევაში, უფრო კომფორტულად გრძნობს თავს, უფრო კომფორტულად ეტყობა რაღაცა სტანის ბოლო პერიოდში რაღაც დათრობის მომენტი მოხდა. მაგრამ ამ დროს 56 წელს დაიწყო. ეს იყო მართლა შოკი სხვა თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ რაღაც აღმავალი პერიოდი იყო და 56 წელმა ბევრი რამე ჩაკლა, თუმცა ძალიან ბევრი რამე გაარკვია. აი ეს ინტელექტუალური ფენა ახალგაზრდების, რომელიც მე მოგახსენე და რომის სახელებს თქვენ ყველა მიცით, ძირითადად გაიყო რამდენიმე ნაწილად. ერთმა ნაწილმა და თქვენ მათი სახელები ციცით, გააგრძელა ის წინააღმდეგობრივი დისიდენტური გზა, რომელიც საქართველოში არასოდეს არ შეწყვეტილა თითქმის 200 წლის მანძილზე. ბარც მანამდის ქართულ ლიტერატურაში ილიას შემდეგ დღევანდლამდე, ალბათ 80 წლებამდე, უამრავი მწერალი ყავდა კლასიკოსი და არცერთ მათგან სახელმწიფო არ ქონია. ეს უნდა ყოველთვის გვახსოვდეს. და რადგან სახელმწიფო არ ქონია, ყოველთვის იყო ნაციონალური თემა, ნაციონალის სცენა და ყოველთვის იყო წინაპლანზე. მას ქონდა ყოველთვის და ხშირად ორგანიზაციული სახე. ასეთი ორგანიზაციული სახე მიეცა განსაკუთრებით უკვე რაღაც სისტემას კი შეიქმნა, ალბათ 24 წლამდე და 24 წლის შემდეგაც. ასე რომ ამისი დიდი ტრადიცია არსებობდა და 56 წელში ჩამოყალიბებული ასე ვთქვათ იატაკფეშელი ორგანიზაციები, რომელსაც რამდენიმე თქვენთვის ცნობილი მწერალი, მე აღარ ვლაპარაკობ გურამ მერაბზე და ზვიაძე, ცნობილი მწერალი, რომელმაც შემდეგ მიატოვეს და წერილობას მოკიდეს ხელი, აქტიურად იყო იქ ჩართული. მოიხსენებათ, 56 წელი დიდი მსხვერპლი დასრულდა, არ ბატონო მსხვერპლი დასრულდა დიდი შიშითაც, დიდი პანიკითაც და ერთხელ კიდევ თქვენ შეჩერდა ეს სვლა. ეს იყო თაობის ერთი ჯგუფი, რომელიც ამის იყო დაკავებული. მეორე ჯგუფმა, რა თქმა უნდა, არჩია შერიგების გზა. ასეთებს ყოველთვის იყვნენ, ჩვენ მათაც სახე ქონდა, ისინი სისტემაში იყვნენ მოთავსებული, მათ ერთვა გნებოდ პარტიულები, გნებოდ კონკავშირები, არ აქვს მნიშვნელობა. ისინი შეეგუვნენ ყველაფერს და აი შეგუების ფონზე გააგრძელეს თავიანთი მუშაობა, ესენი რა თქმა უნდა აღარ გვანდნენ 24 წლის და 20-იან წლების ბოლშევიკებს, აღარც მაუზერით დადიოდნენ, აღარც შავი გაპრიელებული ჩეკები ეცვათ, მაგრამ უნდოდათ, არ უნდოდათ, ისინი მაინც სამსახურში იდგნენ. ინცით რა ხდება, შეფასება საერთოდ იმ თაობის, იმ დროის, რამდენჯერმე მოხდა უკვე. მე მაინც ფიქრობ, რომ ესეთი სრული შეფასება არ მომხდარა ბოლომდე და გეტყვით რატომ, აი მე კიდევ ერთ ჯგუფს დავასახელებ. ესე იგი, ერთი იყო დისიდენტური მოძრაობის ამღორძინებლები, მიმდევრები, მეორე იყო კონკავშირლები, შემგუებლები, ასე ვთქვათ, და მესამე იყო, რომელიც განზე გადგნენ მთლიანად. განზე გადგნენ და მათ შორის უნდა დავასახელოთ გურამი. და სხვადასხვა აქვე ერომსაც დავასახელებ, რადგან ეს ორი ადამიანი მთლიანად დაცდა ტოტალიტარულ რეჟიმს, ერთი თავისი აქტიურობით, მეორე თავის პასიურობით. გურამი იმდენად აქტიური იყო, სხვადასხვა ტოტალიტარულ რეჟიმს და ყველა რეჟიმს აქვს თავისი რიტმი. თუ შენ იმ რიტმიდან ამოვარდი, მას არ შეუძლია რიტმში ჩაგეთრიოს. ეს საინტერესო რაღაც არის ძალიან. ვერ ჩაგიტევს რიტმში. ტოტალიტარული არც ერთი ძლიერი და ღონიერია, როგორც ჩვენ გონია.
კი, მას უამრავი ძალა აქვს, ისინი აქვს თითქოს რაღაცა ყველა ის ხელში უჭირავს, მაგრამ არის რაღაცები, რასაც ტოტალიტარიზმიც ის უსუსურობას, თავის უსურობას ამჟღავნებს. კიდევ ვორამე ამოვარდა მათი რიტმიდან. მისი ყოველდღიური შეუძლებელი იყო მისი ყოველდღიური ცხოვრების გაკონტროლება. შეუძლებელი იყო მისი აქტიურობის გაკონტროლება. და პარალელურად, როგორც გითხარით, ერლომი თავისი პასიურობით. ერლომი მუშაობდა ისეთ ორგანიზაციებში, როგორც იყო კინოსტუდია, ტელევიზია, ისეთ ორგანიზაციებში, მაგრამ იმდენად პასიური იყო ერლომი აქ, რომ ასე ვთქვათ, მის ჩართვის არავითარი ის არ დამდგარა, არავითარი მოთხოვნილება არ დამდგარა არავის მხრიდან, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ ერლომის აქ ჩართვას არავითარი აზრი არ ჰქონდა. ხო, რაც შეეხება გურამის მიერ არჩეული აქტიურ პოზას, ეს შეგნებული პოზიცია იყო. და აი აქვე ვთქვათ, რომ გურამი და ერლომი აცდნენ ტოტალიტარულ თემატიკასაც კი. ამას წინა დაიწერა ერთ-ერთმა ძალიან კარგმა მწერალმა დაწერა საინტერესო ასე ვთქვათ, დასკვნა გააკეთა, რომელსაც მე მთლიანად ვიზიარებ. მან თქვა, რომ აი კომუნისტური ეპოქიდან დავიწერედიანი იყო ეს ფოტოშორის. კომუნისტური ეპოქიდან გავიდა ძალიან ცოტა დრო, 25 წელი და საინტერესო რამე მოხდა. ასე ვთქვათ, პროკომუნისტური, პროსოციალისტური ლიტერატურა არა, მაგათეთ ანტისოციალისტური ლიტერატურა ისეთივე უინტერესო გახდა, როგორც პროსოციალისტური. და აბსოლუტურად გეთანხმები. ჩვენ ძალიან ბევრი სახელი ვიცოდით, რომლებიც კომუნისტს უმღეროდნენ, კომუნისტურ თემატიკაზე წერდნენ, კომუნორების თემატიკაზე წერდნენ, ზოგადად ასე ვთქვათ, კომუნიზმის გზას მიმყვებოდნენ. და ისინი ის თემატიკა და ის ნაწარმოები მაშინვე უინტერესო იყო, თუმცა ზოგერთი ძალიან კარგი ენთი იყო დაწერილი და ძალიან კარგი ლიტერატურული თვითონ ის იყო. და მოხდა საინტერესო რაღაცა, 20 წელიწადში ანტისოციალისტური ლიტერატურაც უინტერესო გახდა ჩვენთვის. აი თქვა რომ გადააულოთ თვალი იმ დროის ისეთ აი უჯრაში შენახულ ნაწარმოებს, თუმცა უჯრაში არაფერი არ ყოფილა შენახული, ესეც ტყუილია, ნუ დავიჯერებ მასაც. ოდესაც რუსეთში ასეთა სამსახურში გარდაქმნა დაიწყო, გვითხრეს, გამოაცხადეს, რომ აბა ვინ რა შეინახეთ, ვის რა გაქვთ შენახული, გამოაჩინეთ ყველაფერი, სამსახურში ჩვენ ვერაფერს ვერ გამოაჩინეთ. არაფერი არ ქონდა ისეთი, რომელიც მართლა დაწერილი იყო თავის დროზე, მე არ გულისხმობ ემიგრანტულ ლიტერატურას, რომელიც არ შემოდიოდა ეს ყველგან, ესე იყო ბუნებრივად ესე იყო. აი ამას, რაცაც ჩვენ დღეს ხვდებით, რაც მე მოგახსენე დავით წერედიანის ნათქვამიდან, გურამი თავის დროზე მიხვდა და გურამი ესეთი ჯერ კიდევ პატარა ბიჭმა იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ესეთი გამოცდილება მოყვა ოთის ასაკს და გურამა ასეთი თავის ერთ-ერთ ტექსტში ასეთი გაფრთხილებას ავით გააკეთა წერმისთვის და შემოქმედისთვის. ყველა საშიშია ის, არ წამოიგოს იმას, რასაც უკრძალავენ. და რას უკრძალავდნენ ამ დროს? უკრძალავდნენ თავისუფლებას, ხო? თავისუფლების იდეას უკრძალავდნენ. უკრძალავდნენ პატრიოტიზმს და ყველანი წერდნენ პატრიოტულ თემატიკაზე. მაგრამ საინტერესო აქ რა იყო? ისე უკრძალავდნენ, რომ წერა შესაძლებელი იყო. ისე არ უკრძალავდნენ არასოდეს, რომ ვერავის ვერ ეწერა. და რატო აკეთებდნენ ამას? იმიტომ აკეთებდნენ, რომ იმ მესოვრემას ტოტალიტარიზმისა, ვინც იქ მაღლა სადღაც კრემლში ისხდნენ, ძალიან კარგად იცოდნენ, რომ არ შეიძლება ქვევრს საცობი გაუკეთოთ და დავახშოთ. იმიტომ რომ ის აუცილებლად გახეთქავს ქვევრს. ეს ძალიან კარგად იცოდნენ. ამიტომ პატარ-პატარა სადინრები ყოველთვის ჰქონდა დარჩენილი და ამ პატარ-პატარა სადინრებთანაც, აი ეს არის საინტერესო, ძალიან ხშირად თავისი ადამიანები ისხდნენ. ძალიან ხშირად თავისი ადამიანები ყვანდნენ, რომლებსაც აძლევდნენ წინასწარ ინფორმაციას, რა თემატიკაზე შეიძლებოდა ეწერა და ამით ძალიან საინტერესო რაღაცა ხდებოდა, უცებ გამოჩნდებოდა ვიღაცა დისიდენტი მწერალი, გავიდოდა ცოტა ხანი, ის გააკვირებდა საზოგადოებას თავისი სიმამაცით, თავისი ესეთი უცნაური ამ შემთხვევაში აკრძალული ტექსტებით და ცოტა ხანში გაერკვეოდა, რომ ეს აკრძალვა თურმე პირობითი ყოფილა და იმ თემას უკვე მოეხსნა ყადაღა. ესეც რაღაცა გარკვეული ხერხი იყო, რომელსაც ტოტალიტარული ხელისუფლება კარგად იყენებდა. და მე ვიცი ხა, ჩვენ ცოტა დრო გვაქვს და მინდა რაღაც მთავარი თქვა, აი ეს თუ რაღაცა დიხატება გურამის პორტრეტი,
მაშინ ამ პორტრეტზეც უნდა შევამატოთ. მე ვთქვი, მაგრამ გავიმეორებ, რომ ახალი რედაქცია გურამის შემოქმედებისა ქართული მარინას მიერ გამოცემული აქვს ტომეულად და ძველი რედაქცია არის ძალიან განსხვავებული. მე ამაზე წერილის დავწერე, რომ არავის შეგონოს, რომ ეს არის უბრალოდ სტამბური განახლება. ეს არისო ჩარევა მხოლოდ რედაქტორის. ეს იყო თვითონ მოთხოვნა იმ ეპოქის და სხვათაშორის ძალიან კარგმა მწერლებმა გააკეთეს გურამის ეს რედაქცია გაუკეთეს ძალიან კარგმა მწერლებმა. სხვათაშორის გურამს ძალიან კარგი მწერლები შეხვდნენ, როდესაც სისკარში მივიდა, თუმცა პრობლემა ჰქონდა, რა თქმა უნდა, მის დაბეჭდვას. იყო ასეთი მართლა კარგი მწერალი ყოველ და კარგი ადამიანი გიორგი შაპერაშვილი, თვითონ ბატონი სიმონ ჩეკოვანი, რომელთაც შეუძლებელი იყო არეგზნოთ ვინ მოვიდა, გურამი რომ მოვიდა, მაგრამ მათაც თხოვეს გურამს და არჩიეს, რომ დაბეჭდილიყო ისეთ რაღაც ჩვეული ტექსტები. ჩვეულ ტექსტებს რას გულისხმობ? აქ ლაპარაკი იყო პროზაზე. პროზაზე იმ სქემით, როგორ ჩვენ გვესმოდა. აქ ტოტალიტარიზმი აღარ ერეოდა უკვე. ასე ვთქვათ, ცენზურა არ ერეოდა, იმიტომ რომ ცენზურა არ იცოდა რა ხდებოდა. ლაპარაკი იყო პროზის ისეთ ფორმაზე, რომელიც მიღებული იყო. გურამმა პრობლემა, უფრო მეტი პრობლემა ცენზურას კი არ შეუქმნა. გურამმა თავისი წერით უფრო მეტი პრობლემა შეუქმნა თვითონ ლიტერატურას. თვითონ ლიტერატურას, ეს იყო ძალიან საინტერესო. პირველად გურამმა დაიწყო დღიურის გამოყენება. ეს იყო ეს მნიშვნელოვანი და დღიური თლიანად შედიოდა ნაწარმოებში. ეს უკვე მარინამ რო გამოსა, იქ არა და მე გეტყვით რა ეგონესნობა. თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილია ცხენების თემა. ორ ნაწარმოებს ავიღებ და ვეცდები რაღაც პარალელი გავავლო მათ შორის. ერთი არის სალამურა და მეორე არის თვირთვილა. გახსოვთ ორივე? სალამურას ამბავს ძალიან მოკლედ. სამი წლის ულაყი, რომელსაც აი ეს შინაგანი, რომ ეთქან დაბადებითი თავისუფლებისადმი ტოლვა ბოლოს აისრულა, მაგრამ რაღაც საფრთხე იყო, გადახტა და ფეხები მოიტრია. სალამურა, რომელიც ხასიათია პირველ რიგში, არა მარტო ზოგადად ცხენი, დაუშვათ როგორც ჩვენ გვაქვს ბარათაშვილთან, თავისუფლებისადმი ტოლვის განსახიერება და სიმბოლო, არამედ როგორც ხასიათი, სალამურა ხასიათია უკვე. მას აქვს თავისი სახელი, რახან თავისი სახელი აქვს სალამურას, მას უკვე პიროვნული ხასიათიც აქვს და ეს სალამურა იქცა, მისი სახელი გახდა ზოგადი კოლა. გახსოვთ ხო, რომ ამასაც კოლა ქვიაო, იმასაც კოლა ერქვა, ამ და კიდევ ბევრს ერქვა კოლა, რომელიც თავისუფლების ბრძოლაში ფეხებს დაილეწავს. სალამურა ფეხები დაილეწა. გაქრა სალამურა აღარ არსებობს, დარჩა კოლა, კიდევ უსახელო, უსახურ ცხენად, რომელიც დოხშიც აღარ მიიღებს მონაწილეობას. და მეორე თვირთვილა. თვირთვილა, მე თავდაპირველად ვიტყვი თვირთვილაზე ისე, როგორც ის დაიმეჭდა. თვირთვილა არაფერი არ განსხვავდება სალამურასგან. შეიძლება ითქვას, სალამურას გაგრძელებაც არის. ისიც ხასიათია, თვირთვილაც ხასიათია და იქ გარეგნობაც ძალიან კარგად აქვს მნიშვნელობული, როდესაც იქ ხევსურეს ეუბნება, ესო რაფერია და თვირთვილა არისო. თვირთვილაც თავისი ბოლის, რომელღაც მეშვიდე თუ მეხუთე ქრისტოზე არ აქვს მნიშვნელობა, მასაც მოუნდება თავისუფლება. დოხში გაასრებს ყველას, ჩამოაგდებს პატრონს და ზეიმობს თავისუფლებას. რამდენიმე სამი დღე არის ეს თავისუფლების ზეიმი. ესეც საინტერესოა. მე არა ვარ საერთო სიმბოლოების ესე წაკითხვის მომხრე და არც გურამი კითხულობს ასე სიმბოლოებს, ამიტომ სიმბოლოებს უნდა ვეძებ. თუ სამი თუ ორი დღე იყო იალაღზე, ძოვა, მოძოვა ბალახი, დატკვა იალაღებით, ჩავიდა წყალზე, გაირბინა, გამოირბინა და დამთავრდა მისი თავისუფლება. და რას აკეთებს? ის ბრუნდება უკან და მიდის თავის სახლში, სადაც მხედარი უკვე მკვდარია და იქ ძალიან საინტერესო რაღაც არის, აღურს დაუწყებს, ლაგამს დაუწყებს და ამ ლაგამს მან ჩაიდო ფაქტურად. ისე დაუბრუნდა იმას. რა არის ახლა განსხვავება და გავიხსენოთ, რომ ჩვენ ერთხელ ვახსენეთ უკვე თავისუფლება, რომ ჩვენ ეს ნაციონალური იდეა თავისუფლების მიზეზი ყოველთვის ჰქონდა, რომ წინაპლანზე ქონოდა. დღესაც აკავართ ისე ამ ეპოქაში ვარ. მე ჩემი ახალგაზრდობა და ჩემზე უწინაც ყველას ახსოვდა თავისუფლება, თავისუფლება, თავისუფლება. ჩვენ აღარ ვყოფდით ეროვნულ თავისუფლებას, პიროვნულ თავისუფლებას, სულიერ თავისუფლებას, რაღაცა საერთო ცნება და ამ ცნების განმარტებაზე აღარც გვიზრუნე, აღარც გვიფიქრია.
და რა მოხდა ეხლა დღევანდელ და რო შევხედოთ მე სხვათაშორის აი ეს დაკვირვება რომელსაც ეხლა მოგახსენებთ სხვა ახალი დაკვირვებაა და ზუსტად განსაზღვრა იმან როგორც ჩვენ უყურებთ თავისუფლებას ეს თავისუფლება კარგად გამიგეთ და ძალიან დაემსგავსა კომუნიზმისკენ სვლას სხვა ჟურის კომუნისტები ვის თქვენ ახალგაზრდებს არ გახსოვთ და ჩემი თაობის ხალხს ახსოვს რომ ყოველთვის იყო ეს ქრისტიანი თავი კომუნიზმის გზა კომუნიზმის გზა ჩვენ სულ გზაზე ვიდექით და ბოლოს ბოლოს გაირკვა რომ თურმე ეს გზა მიზანი ყოფილა მიზანი საშუალება ყოფილა დაიბნენ კომუნისტები ნამდვილად დაიბნენ პროპაგანდაშიც დაიბნენ და მაშინ მივხვდით რომ ყველაფერი ცუდად იყო კომუნისტებისთვის რა თქმა უნდა ისინი აუცილებლად დაინგრევდნენ იმიტომ რომ პროპაგანდა აღარ უარგოდათ უკვე რაც შეგვეხება ჩვენ მე კარგად მახსოვს რა თქმა უნდა იმ ეპოქაში ვარ გაზრდილი როდესაც ჩვენ ყველანი ვიდრე მიტინგები დაიწყო მაშინაც კი მე მახსოვს პირველად ალბათ ეს იყო 1980 წელს 78 წელს 80 წელს მაშინ როდესაც დაიჭირეს დისიდენტები პირველად აი სადღაც ქვევით პოლიტექნიკური ინსტიტუტის ახლოს ერთ-ერთ შენობაზე გაჩნდა წარწერა გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, აი ესეთი ხმამაღალი არა. ქუჩაში ყოლა თავისუფლ სკოლა ლაპარაკობდა ქუჩებში ჩუმად ლაპარაკობდნენ, ოჯახებში ლაპარაკობდნენ, აი ეს წარწერა უცებ კომუნისტებმა ნახეს, რომელიც მერე წაშალეს, მერე კიდევ დაიწერა, მერე კიდევ წაშალეს და ეს მუდმივი პროცესი მაშინ დაიწყო. და ჩვენ მოვისურვეთ თავისუფლება. მაგრამ არავინ არ აღიხსნა, არავინ არ გაგვარკვია, რომ თავისუფლება იყო ეს გზა საშუალება მიზნისკენ და არავინ არ ეცა და მაშინ შესაძლოა არც იცოდნენ გაერკვია მიზანი რა იყო და ეხლა ჩვენი ასე ვთქვათ იდეოლოგია ეხლა უფრო რაღაც დაკონკრეტებული მაგრამ მე იმ პერიოდში შევეხები ოდესაც ისევ თავისუფლებაზე გქონდა საუბარი თითქოს გავთავისუფლდი და მე რა ერთო საკვირთ პატარა მინიატურა ადამიანი მიდის თავის შეყვარებულთან და გზაში ავტობუსის ბილეთი ახურდავს თელ სიყვარულს და მიდის შეყვარებულთან მაგრამ უკვე მიზანი დაკარგულია იმიტომ რომ სიყვარული უკვე დახურდავებულია რაღაცა მსგავსი დაგვემართა ჩვენც ამიტომ მოიყვანე ეს ორი მოთხრობის მაგალითი ქთირთვილ და სალამურა რომ გურამმა უკვე განსაზღვრა ასეთი თავისუფლების შედეგი რომ ეს იქნება სალამურას ბედი ხოლო რაც შეეხება თვირთვილას გურამმა აქაც მოდი ასე ვთქვათ, განსაზღვრა და გააკეთა ახსნა, რომ თავისუფლება არის საშუალება და მის მიღმა არის უფრო დიდი ღირებულება. ეს ღირებულება იცნო თვირთვილამ და ეს ღირებულება იყო რა? ერთგულება და მოვალეობასთან დაბრუნება. ის თუ რას უწოდებდნენ მოვალეობას, ეს უ სხვა სფერო და მას მიჩევ ჩერდებით. რაც შეიძლება ახალ რედაქციას, რატომ არის ახალი რედაქცია სრულიად სხვა ვიდრე ძველი? თვირთვილა დაბეჭდილია, ვისაც წაკითხული აქვს ძველა დაბეჭდილია პირდაპირ დოღიდან იწყება. იწყება შეძახილებით. ჰაი ჰაი თვირთვილავ ჰაი სადათო და მიდის ეს დოღი. რაც შეიძლება ახალ რედაქციაში, იქ არის დღიუნდერ პატრა ჩამატება. რომელიც ერთი შეხედვით ვერც გაიგებ, რატომ შეიძლება ეს იყოს ამ ნაწარმოებთან ერთად. და რა არის ამ ჩამატებაში, რომ ვიღაცა მინდია დაიჭირეს რაღაცა სასჯელი გამოუტანეს, 6 თვე თუ 6 წელი არ აქვს ნიშნობა და საპატიროში და შეაგდოთ და თუ სასამართლოა და ეუბნებია რომ შენი უკანასკნელი სიტყვა და მინდია ის გამათავისუფლეთ. ეკითხებიან რომ კი მაგრამ შენ რო წახვალ ამის შემდეგ მოკიდე პატიოსად მუშაობას ხელს ხო იქნები წესია და გამათავისუფლეთ ის მარტო ამას ახსოვს. კი მაგრამ რას უზამ გელიკას ხوار დაუშავებ არაფერს. გელიკას წე გამათავისუფლეთ. ანუ მინდიას ყველა ამის შეიძლება თავისუფლება რომ გელიკას წეოს. აი ამის შემდეგ იწყება თვირთვილა და აი ეს არის საინტერესო გააზრება რომ როდესაც არ აქვს ასე ვთქვათ თავისუფლებას, როდესაც არ აქვს შემდგომი მიზანი, ნამდვილი მიზანი და თავისუფლება საშუალება გვექცევა მიზნად, ის მთავრდება ან როგორც სალამურას ბედი და ან როგორც აი მინდიას ასე ვთქვათ დაკადნება რომ გელიკას მაინც წემ. ეს არის მისი თავისუფლება. მე რა მოვა სულერ მე ვიცი რომ ბევრი დრო არ არის დარჩენილი მაშინ რამდენი გვაქვს კიდევ საშუალება ცოტა ხანი ხო კიდევ ვილაპარაკო და ერთ-ერთ თქვენთვის ნაცნობ მე არ შევეხები ისეთ ნაწარმოებს რომელიც აი ახალ რედაქციამ გამოაჩინა გამოამჟღავნა და
მეფიქრო გურამის შემოქმედების გაცნობაში ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია შაშას რევოლუციაზე მოგსაუბარი, იულონზე მოგსაუბარი და საერთოდ გურამის პიესებზე საუბარი, რომელიც აბსოლუტურად სხვა აღირებულებაა და სხვანაირი შეფასება ჭირდება მას და სხვანაირი ჩაღრმავება ჭირდება. მე რომ თხოვოთ კიდე მიუხედავად იმისა, რომ მთელი ჩემი ცხოვრება ალბათ გურამს კითხულობ და რაღაცნაირად ვცდილობ მუდამ შევავსო ეს ცოდნა, მეც არა ვარ მზად ეხა რომ ველაპარაკო, აი ეს დაუფიქრებად გნებავთ იულონზე, გნებავთ მარინეზე და გნებავთ კადაკოზე, იმიტომ რომ თითოეული ეს პიესა გაჯერებულია თემებით, გაჯერებულია თემებით. მე თქვენ გითხარით, რომ გურამი იმდენად სასე იყო შთაბეჭდილებით, რომ მას ბოლოს ერთ-ერთი მიზანი გაქონდა, რომ რაც შეიძლება და ბევრი ჩაეყარა. მე ამასთან ერთ-ერთი მაგალითს მოვიყვანე. იყო ესეთი ფრანგი ძალიან დიდი მათემატიკოსი, თურქი მათემატიკოსი, ეწოდა მისი ბარი ევარისტ გალუა, რომელმაც ამოხსნა, თუ არ ვიცი, მეოთხე ხარისხის განტოლება. Ну, арче, ту цდები მათემატიკოსები მომყატიო, რაღაც ძალიან მაგარი გააკეთა. Да, ეს იყო საფრანგეთის რევოლუციის პერიოდი და დუელი დაუნიშნეს. Да დუელამდე ქონდა ერთი დღე, ერთი ღამე ქონდა და იძულებული გახდა რამდენიმე ფურცელი და ჩამოეწერა ძალიან ასეთი პასუხები და ეწერა მხოლოდ და მე როგორც ვიცი, ახლობელი ყავს მათემატიკოსი, დღესაც მინის ამის გაშიფრა და ახლობელი მსგავს სიტუაციაში ხო გურამი. თითქოს გურამს დუელი ქონდა და ის წერდა. და ეგ მინდა ენასაც შევეხო. არავითარი დატვირთვა აღარ ქონდა სხვა ენას გარდა ერთისა. ინფორმაცია მოეწოდებინა. და რა ხან ეს თქვი მინდა ვთქვა სხვა რამეც. გურამი და ისე ვერონს ვახსენებ ამ თვალსაზრისით არიან არა სიტყვის მწერლები, არამედ აზრის მწერლები. და რა განსხვავებას ხედავ მე ამ ორ განსაზღვრებაში? იმ ტოტალიტარიზმმა და მანამდე მეფის რუსეთის რეჟიმი, ისიც რეჟიმი იყო არდაგოვისკო და მანამდე კიდევ 1000 რეჟიმი იყო და ყოველთვის ამ მდგომარეობაში იყო ჩვენი მწერალი, ჩვენი ლიტერატორი და ყოველთვის რაღაცაში შეზღუდული იყო აცრში და ყოველთვის ეს დაწოლა ხდებოდა სიტყვაზე. ყოველთვის. ამიტომ იყო რომ სიტყვა დაიღალა, მართლა დაიღალა ჩვენი სიტყვა. აბა გადახედეთ 20-იან წლების ლიტერატურა რა დღეშია, ხო? ესე რამდენი სამკაულ, ზედმეტი სამკაული კიდე ამ სიტყვებს. მე ახლა წერტებს აღარ დავასახლებ, თქვენ უკვე ტიცით რასაც გულისხმო. და საინტერესო რაღაც ხდება. ჩვენ გვიყვარს და მოგწონს ძალიან ჩვენი ტაძრების ისადავე, აღტაცებულები ვართ, რომ ჩვენი ტაძრები არ გავს ხმის ტაძრებს, რომლებიც არ არის ისეთი სადა და ჩვენ აღტაცებული ვართ ჩვენი სიმღერების სიმარტივით და სისადავით. და რატომაც მოგწონს ჩვენი აი ესე დახუნძული ზედმე და დახუნძული ლიტერატურა, სიტყვა და რა თავარია დაღლილი სიტყვა, მაგრამ ხანს გაწყვეტილი სიტყვა. ალბათ ყველაზე უკეთ აი ეს ტერმინი და ეს აღნიშნო მოერგებოდა ჩვენ სიტყვას. და აი ამ ეტაპზე, ამ ეპოქაში გურამა თავის დაუნებრად, მე ვერ გეტყვით, რომ ეს გააზრებული ქონდა თუ არ ქონდა გააზრებული, გურამი და ამიტომ ვახსენე ერთად ისევ ეროლომიც გახდნენ სიტყვის მწერლები, აზრის მწერლები მაპატიეთ. მათთვის თავარი გახდა აზრი. და სიტყვამ მაციანდებებში, სიტყვებმა დაისვენეს მაციანდებებში, კიდევ ხოლმე იმიტომ, რომ ისინი დაემსგავსნენ ერთ და ესეთ აი კედლის მშენებლები რო არიან, ორნაირი კედლის მშენებელი მინახავს, მე ესე ფიგურად რომ გითხრათ, ერთი რომელიც არჩევს ქვას და მხოლოდ სასურველ ქვას დებს კედელზე. და არის მეორე საინტერესო მშენებელი ამ კალატოზე, როგორც უწოდებენ, რომელიც ნებისმიერი ქვის სიმრუდეს იყენებს კედლის სისორისთვის. აი აქ მინდა ზუსტად გურამზე და ერლომზე ზუსტად აი ეს შედარება მემეტება. გურამი და ერლომი ნებისმიერი სიტყვის უბრალოებას, ნებისმიერი სიტყვის უბრალოებას და შეიძლება სიმრუდესაც იყენებენ ტექსტის გამართულობისთვის, კედლის სისორისთვის. ამას ცოტა სხვა ხელოვნება ჭირდება სხვათაშორის და ამ ხელოვნებას ძალიან კარგად იცნობდნენ ეს ორი მწერალი. მე დაწერილიცა მაქვს აი ზუსტად ამ ორ მწერალზე ესეთი ტექსტი, რომელსაც ვქვია მარტივი ტექსტის ღირსება და თქვენ ალბათ ბევრი იცნობთ ერლომის ვანოს და ნიკოს, შეიძლება ზოგიერთი კოგო ქალაქსაც იცნობთ, რომელი ტექსტებიც სწორედ თავისი სისადავით გამოირჩევა და ახლა გურამის ტექსტებზე აღარ მოგსაუბარი, აქ სიტყვებს არც ძალია იმისთვის, რომ შეყომდნენ და დაუშვა რაღაცა პაუზები გააკეთონ, აი რატომ გარბიან იმისთვის, რომ რაღაც ინფორმაცია, აზრი მოიტანონ და
აზრები, მე მინდა გითხრათ გურამს, რომ ძალიან საინტერესოა. სხვადასხვა ის აქ რამდენიმე აზრი ჩავეწერე, როგორც როგორც თემა და არა როგორც აზრი, რადგან თითოეული აზრი გურამისა ცალკე თემადაც შეგვიძლია განვიხილოთ. აი ძალიან საინტერესო ეს სხვადასხვა ეკიდან ამოგრაფილი ზოგი წერს იმიტომ რომ იცის როგორ წეროს, მე იმიტომ წერო არ ვიცი როგორ წერო, გურამ არ იცოდა როგორ წერო. აი წერა მოგახსენეთ, შემოქმედის ყველა ძნელი არ წარმოგვეს იმას, რასაც უგრძალავე. უსახელო უფლის ციხეში არის ერთი გენიალური ფრაზა მართლა, წყალი მაქვს და არ სვამ. რა თქმა უნდა, აქ შემოქმედებაზეა საუბარი. კადა კოშიც გურამ გურამი წყალთან არის და არ სვამს წყალს. გურამი ერთგან უფრო აკონკრეტოს, მინდა უფრო მომწყურდეს. ძალიან საინტერესო განცდა, საინტერესო განწყობაა. მეშინია ყველა სიტყვის დაწერა, რადგან ისინი შეიძლება რომანად იქცეს. ხო, და აი რაც ეხება კადაკოში არა, ბაბათიეთ, შაშას რევოლუციას იწყებს იმით, რომ გურამი ამბობს, მე შეურაცხყოფილი ვარ საკუთარი თავისა. ძალიან ვრცელი თემებია, იცი, არ ვიცი უკვე რომელს მიუბრუნდები, რომ აი გურამი შეურაცხყოფილი საკუთარი თავისგან, ეს ამ თემის გაშლა ალბათ არა თუ ერთ ლექციაში დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ძნელია მისი. ხო, მაგრამ ერთზე აუცილებლად უნდა შევჩერდე, ეს არის ვაჟებ შავალა და გურამ რჩეულიშვილი. რა საერთო აქვს მათ? სხვადასხვა 80 წლისთან დაკავშირებით საინტერესო ღონისძიება გამართეს ლიტერატურის ინსტიტუტში ქალბატონ მაანა კვაჭანტირაძის თაოსნობით, ბატონი თამაზ ვასაძე, ნუ სხვებიც ახლა ყველას ვერ ჩამოთვლი, გამოვიდნენ ძალიან საინტერესო. ქალბატონ ირმა რატენს გამოვიდა, ძალიან კარგი მოხსენებები იყო. მე მოხსენება არ გამეკეთებია იქ, თუმცა აი ერთი ფრაზა ვთქვი, ეს იქ რაღაც კამათივით იყო, რომ ჩემთვის ალავერდობა ეს არის აულდა კეთელაურის ინტერპრეტაცია. ზრა ასე მოკლე თქმა და მე ამის მიღება, მე ვიცი რომ ძალიან ძნელი, ამიტომ ძალიან მოკლე მინდა აგესნა. გურამ რჩეულიშვილს დაწერილი აქვს სცენარი აულდა კეთელაურზე. სცენარი აქვს დაწერილი აულდა კეთელაურზე, თუმცა ეს არავითარ კავშირში არ არის ალავერდობასთან. მე სხვა რამეს გულისხმობ. მაგრამ იქ არის ერთი ადგილი, როდესაც ის აღწერს ხატობას, აულდა კეთელაურის ხატობას. იმ ეპიზოდს, როდესაც აულდა შემოდის და შემოყავს უკვე ბოზორი. ეს ვიღამოდგან ისლივი თითქმის ნაზგის ხმამით. და მოგეხსენებათ კინოსცენარს, მონერი აღწერა ჭირდება, ისე რომ დაკმაყოფილდება მარტო რეპლიკებით. მას ჭირდება გაშლა, რეჟისორმა დაანახოს რა უნდა გადაიღოს, ოპერატორს უნდა აჩვენოს რა დეტალები ჭირდება და როდესაც ის აღწერს, აი ეს მნიშვნელოვანი რაღაცა მინდა ყურადღება მიაქციოთ, როდესაც ის აღწერს ხატობას და გადავხედოთ ჩვენ ალავერდობის ასევე ხატობას, ეს სრულად იდენტური სცენებია. ძალიან საინტერესოა გურამის ესე დანახვა. ანუ ის ხატობა და ეს ხატობა მან ერთი რაკურსით დაინახა. იქაც თვალები, თუმცა ვაჟა იძლევა ამის საშუალებას. თუ გახსოვთ, შასმულებ ხევსურთშვილებმა, აქ ოდნავ გაკვრითარი, მაგრამ ამ შასმულებ ხევსურთშვილების მიღმა კარგად თვალი ხევსურები არიან, რომლებიც ზათარიან გაგლიჯონ ალუდა, ხო? რომ არა მინდიას ჩარევა, თუ გახსოვთ, ალუდას ასე ადვილად არაპატიენტენ ის, რაც ალუდამ გააკეთა. და აი ამ გარემოში, ზუსტად ისეთ გარემოში, როგორიც არის ალავერდობაში, შემოდის ვერცხლის იარაღში ჩამჯდარი ალუდა. ესეც განსაკუთრებული სახეა ვერცხლის. ძალიან ადვილია პარალელის გავლება, ალუდა ისე შემოდის ზუსტად, როგორც შემორბის გურამი ალავერდობაში. ის რაც გააკეთა ალუდამ, აი მეორე ნაწილს გულისხმობ, პირველ ნაწილს არ, მეორე ნაწილს, როდესაც მოთხოვა ხევისბერს, რომ მუცალის შეეწირა ეს, ეს იყო დაუჯერებელი ამბავი. აი ჩვენ რომ კარგად გავიაზრეთ ეს, დაახლოებით რა იცით, რა შემიძლია შევადა, რომ აი წარმოიდგინეთ,
ქრისტიანულ მართლმადებელ ეკლესიას ჟანდაბირიქით, აი სინაგოგაში შედიან მართლმადებლები და ეუბნებიან, რომ თქვენებურად დაგწერეთ ჯვარი. როცა გითხრები, რომ კი, მაგრამ ჩვენ ჯულს იზიარებთ, არა, არ ვიზიარებთ. აბრალოდ აი თქვენებურად დაგწერეთ. ეს იყო გაუგონარი რამე, გაუგონარი რამე. მან ალუდამ არა მარტო ჯული უარყო, არამედ შეურაცხყოფა მიაყენა პირდაპირ თქვა ხევსურებს. რატომ გააკეთა? რატომ გააკეთა ასეთი გამოწვევა ალუდამ? ალუდას ეს გამოწვევა იყო. ალუდა წინასწარ წავიდა იმ შედეგზე, რაც მას ნამდვილად ელოდა. თანაც იქ ერთი მომენტი არ დაგავწყდეს, პირველ მომენტში თვითონ გაჩერდა სიუჟეტი, ხო? ესე იგი მოუტანა მინდიამ ხელი მოუტანა, მისცა ალუდამ არ მიიღო, გადააგდო და მთავრდავით ყველაფერი. დაწყმარდა თემი თვითონ და აი ხატობის დროს ალუდამ ხელახლა ააგდო ეს. როგორც პროვოკაციულად ხელახლა აგდო, გამოიწვია მთელი თემი და ფაქტობრივად ეს დამთავრდა მისი თემიდან გარიყვით. ერთი მე მინდა ვაჟებთან გავიცა ვაჟებზე მოკვეთილი წერილი, სადაც ერთი ფაქტი მაქვს აღნიშნული, რომ თავის დროზე ვაჟესაც დაუპირეს თემიდან მოკვეთა. ეს იყო მაშინ, როდესაც ვაჟამ წლის გზა გადაუკეტა შავებს. სხვადასხვა ვაჟა საკმაოდ იზრუნა იმისთვის, რომ არ მოეკვეთა თემიდან. რის თქმებინდა მე, რომ ვაჟას უკვე დაწერილი ჰქონდა ალუდა ქეთელაურის, მაგრამ მას იძებდა და მან ძალიან კარგად იცოდა თემიდან მოკვეთილი ადამიანის შემდგომ ბედი. ამიტომ თავისთვის მან არისურვა ეს. პირიქით. ეცეთრა, როდესაც ვაჟა ალუდა ქეთელაურს წერდა, მოდი გადავხედოთ ახლა იმ დროს ევროპის ლიტერატურას, ევროპის მსოფლმხედველობას, ფილოსოფიას, გადავხედოთ რაღაც ამბოხის ლიტერატურას, გავიხსენოთ ზე ადამიანის, ვიცით ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, ხო, ზე ადამიანის სახე გავიხსენოთ და არ გავუკვირდეს, რომ ვაჟა ფშაველა, რომელიც ძალიან კარგად იცოდა ევროპულ ფილოსოფიას, შეეცადა თავის ტექსტში შეექმნა ზე ადამიანის სახე და შექმნა კიდეც. ეხლა ის მსგავსება, რომელიც ალუდა ქეთელაურსა და ალავერდობა შორის ხედავ, ანუ რატო უწოდებ ალავერდობას ალუდა ქეთელაურის ინტერპრეტაციას, ანუ წაკითხვას. ალუდა ქეთელაურში არის ერთი დეტალი, რომელსაც რატომაც მე მგონი ტოვებენ ხოლმე, ანდა გონიათ, რომ ვაჟა ფშაველა ამ დეტალს არ აქცევდა ყურადღებას შემთხვევით დაწერა, არა მგონია, იმიტომ რომ ძალიან ყურადღებიანი მწერალია ვაჟა ფშაველა, იშვიათად მოსდის მექანიკური შეზღუდვა, იშვიათად. ეს არის, როდესაც ალუდა გააძევეს თემიდან და თუ გახსოვთ, კვალი წაიშალა ალუდას. გახსოვთ, ხო? თხრილი აღარ ჩანს კვალის და წაშალა თუ. იცით რა, მე გაგახსენებთ ქარჩხაძის იგის, სადაც კვალზე ლაპარაკი და ეს მწერალი ძალიან კარგად ხვდება, რომ ლიტერატურაში, ისევე როგორც თეატრში არ არსებობს თოფი, რომელსაც დაკიდებ და ის რომელსაც სცენაში არ გავარდეს, ლიტერატურაში არ არსებობს დეტალი, რომელსაც არ იმუშავოს. ის უკვე კითხვაზე აღარ არის დამოკიდებული, აი ძალიან ხშირად მომისმენია, იქნება ეს არ უფიქრია, მით უარეს მისთვის თუ არ უფიქრია. თუ დეტალი ჩადო, თუ რა მასე უნდა ეფიქრა, თუ არ ეფიქრა, მაშინ კითხველი ფიქრებს, ეს კითხვის მოვალეობაა და მე ჩემი კითხვის მოვალეობიდან გამომდინარე, ფიქრობ და ვამბობ, ვაჟამ გარკვეულ წელად ალუდას გზა უარყო. თავისი ბოლოებით, ანუ ალუდამ კვალი ვერ დატოვა. ალუდამ კვალი ვერ დატოვა თავის ასე ვთქვათ, ასევე გამორჩა მკითხველს ლამის ღვთისშვილის სადარი, პირდაპირ თქვა, ღვთისშვილის სადარი პერსონაჟი მინდია, რომელიც შემოდის ლამის წმინდა გიორგის სახეა, ხო, ირემს გავს მინდის ციფლა, შუბლი და მთვარეა ინდა, ხო, საოცარ სახე. აი ეს ყველაფერი მე არ ვამბობ, რომ მაინც და მაინც ასე წაიკითხა გურამა, როგორც ინტერპრეტაციასაც მე ვახდენე ახლა, მაგრამ ფაქტია, რომ როდესაც გურამი ადის ლავგარდანზე და ადის ზუსტად იგივე საბაბით, იგივე მიზეზით, რა მიზეზითაც ალუდამ შემოიყვანა საკლავი, რომ ამით ხევსურების ყურადღება მიეპყრო და გასაგებია აი ეს უძრაობა, რომელიც ხევსურებში იყო, აშკარად იყო, აი ეს სიმფრალე, რომელიც ზე ადამიანისთვის ძალიან მახასიათებელი გარემოა, დაეძრა რაღაცნაირად და ეს სტატიური კადრი დინამიკაში მოეყვანა, აი დაახლოებით იგივე მიზანი ჰქონდა გურამს, როდესაც მაღლა ავარდა, თუ გახსოვთ. და აქ არის საინტერესო რაღაცა. ალუდა ქეთელაური
საკუთარ თავზეა დაყრდნობილი თუ ატყობთ. მხოლოდ საკუთარ თავს ეყრდნობა. მას არა აქვს ვინმე ასე ვთქვათ ზე ძალების სიმედრე, როდესაც რაღაცა საკეთებს. ის თავის თავს ეყრდნობა, მხოლოდ თავისი გამოცდილებას ეყრდნობა, თავის ძალაზეა დაყრდნობილი. ზუსტად ასეთივე შთაბეჭდილება შეიძლება გურამი ალავერდობაში, როდესაც ადის იქ არის დედაბერი, რომელიც ლოცულობს თუ გახსოვთ. და როდესაც მისდევი გურამს მოსაკლავად, გურამი ასეთ ფრაზას აგდებს: იმათვის ილოცე, იმათვის ილოცე. გურამი ამ შემთხვევაში ისეთივე თავდაჯერებულია საკუთარ შესაძლებლობაში, როგორც ალუტა. მე ამ თავდაჯერებულობას პოზიტიურ მნიშვნელობით არ გულისხმობ ნამდვილად. არბის მაღლა და ცოტა ხანში სიტუაცია მთავრდებით, გახსოვთ რომ ასე ვთქვათ, სანახაობა დამთავრდა, ყურადღება დაიფანტა და ხალხმა გააგრძელა ისე თავისებური ცხოვრება, საზოგადოებამ გააგრძელა თავისი ცხოვრება. და გურამი ჩამოდის დაბლა, უკვე ბნელა აღარავინ არ არის და იქ არის მთავარი ფრაზა, მთავარი განხილვა საკითხის, რომ გურამს მხოლოდ ცხენის უსიცოცხლო ლეში აგონებდა, თავის სრულად უაზრო, გაუმიზნა, უნაყოფო იმ ავარდნას, ანუ მას შედეგი არ ქონდა. რას მიხვდა გურამი იქ მაღლა, როდესაც გადმოხედა ყველაფერს? მიხვდა ერთ რამეს, რომ ყველაფრის თავი და თავი, აი ამ გამოფხიზლებისაც, აი ამ რევოლუციისაც, აი ამ რაღაცეთი პათოსისაც ყველაფრისზე მაღლა დგას შემოქმედებითი შრომა, პირდაპირ მნიშვნელობით. შრომა, ოც შემოქმედებითი შრომა. აი ეს გეგმიურად ჩაწყობილი ალუნები, ის ტაძარი, სადაც გურამია გასული, ყველაფერი შექმნილია მხოლოდ და მხოლოდ შრომით და არა ამბოხით. ეს იყო ისეთი წინააღმდეგობა ამბოხისადმი და სხვათაშორის ეს იმ დროს, როდესაც ევროპიდან მოდიოდა ლიტერატურა ამბოხზე. სხვათაშორის ესე ვთქვათ, რომ რამდენი ხნის წინ და დიდი ხნის განმავლობაში ალბერტობა შედიოდა ლიტერატურაში, რომელსაც ჩვენ მეამბოხურს ვიწოდებთ. და აი ბოლო დროს საბედნიეროდ აქედან გამოიტანეს უალბერტობა, რადგან ის არის ანტიმეამბოხური ლიტერატურა. ანტიმეამბოხური ლიტერატურა, იმიტომ რომ გურამა უარყო ამბოხი. აი ამის მიხვედრა კიდევ ერთხელ გავემორებ, ამ ასაკში თითქმის შეუძლებელია რო არა რაღაცა გამოცდილება და აქ მინდა ერთ საკითხზე შევჩერდეთ, რომელიც გურამთან ურთიერთობაში, გურამთან მმართველობაში ყოველთვის აუცილებლად საახსენებია, არამედ გურამთან ყველასთან, ვინც ადრე გარდაიცვალა. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ წირა აი ადრე წავიდა, რომ დაცლოდა, რომ დაცლოდა. მე პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ასეთი ადამიანებს უმართ არასწორი ასეთი საყვედური, საყვედურს არ ვეუბნებით, ასეთი სინანული და რატომ გეტყვით. გურამი დაბერდა. გურამი დაბერდა, დაბერდა ფიზიკურად სხვადასხვაგვარად. მე ეს ვიცი ახლობლებისგან, ვიცი მარინესგან, მაგრამ როგორ განსაზღვროთ რა მოხდა გურამში? მე შეიძლება დავახსენებ ხოლმე 50 კიდევ ერთხელ მომიწევს მიზღსენება. ერთმა დიდხანს იცოცხლა, 80 წელი იცოცხლა. ესე იგი ძალიან ახლობლები. აი ჯერ ვიცით არც ის სითხის, რა თქმა უნდა, დაავრის ორი პრინციპია რა, ერთი პირდაპირ დავაქციოთ და ამ დაქციონ შეუძლია წისქვილი დაატრიალოს. წისქვილი დაატრიალოს, მეორე შესაძლოა წვეწვეთად, ანუ მორწყოს ყველაფერი. მოდი ასე ვთქვათ, ერლომა მორწყო. ერლომი შემოქმედება რწვა ეს. უკეთილშობილი საქმეა ეს, ერლომის ხასიათს. გურამმა შეგნებულად გააკეთა ყველაფერი. ის რომ სხვადასხვა მე არასოდეს და თქმის არ ვაფასებ წინასწარმეტყველებას, ეს გურამი წერს ამას, აღარ იქნება გასულ ხო წინასწარმეტყველებში მიიღავს მისი კაცური ტანჯვა და არა მისი წინასწარმეტყველების უნარი. და არაფერ პლუსად არ უთვლი იმას, რომ გურამი ხშირა წერს, რომ შეუძლებელია მე თვითონ ვიცხოვრო და მე უნდა მოვკლე მალე, მაგრამ ის განცდა, რომელსაც ყოველთვის ატარებდა გურამი, ეს იყო, ესე იგი, გურამა თავის თავს თვითონ შესთავაზა ცხოვრების რიტმი, მოდი ესე ვთქვათ. ჩვენ გვახსოვს ხო ზღაპრებიდან, ზოგი იზრდებოდა და უშათ ის აი ესო ვიღაცო ერთ დღეში იზრდებოდა რა სხვა ერთ წელში, ხო? ხო არის. ეს ნამდვილი ამბავია, რა თქმა უნდა, ეს არ არის ზღაპრული ელემენტი. გურამა ეს შეცვლა. გურამს ესე უნდოდა მე ამის თქმა მინდა, გურამა მთელი შეგნებით იცხოვრა ისე, რომ ის რასაც ხები ერთ წელს ცხოვრობდნენ, მას ერთი დღე
ეცხოვრა. Რასთავარი პირველი შეეს იყო მისი განცდები, ხო? მისი ყოველდღიური განცდები, ამიტომა გურამში ძალიან მნიშვნელოვანი დღიური. მისი ყოველდღიური განცდები სხვის წყლიურ განცდებს უდრიდა, ამიტომ 26 წლის გურამი შესაძლოა ვთქვათ, რომ ნამდვილად იყო 80 წლის გურამი. გურამს თმები გაცვირდა. გურამი ფიზიკურად დაბერდა, ახლა მე აღარ მივყვე ბოლომდე. ფიზიკურად დაბერდა გურამი. ცოტა აი ოჯახი მარნასგან ხშირად გამიგა, რომ უყურებდნენ, ხედავდნენ, როგორ ბერდებოდა, იმიტომ რომ როგორ კლაპავდა ამ წლებს და სხვათაშორის შემოქმედებას ვერ საოცარ რაღაცას გეტყვით. მე კიდევ აი ბავშვობიდანვე პირველად რომ ნახე გურამის ის სურათი ცხენი რო არის და მაშინ რომ დაბალ ძალიან პატარა ვიყავი, მის შემდეგ ამის 50 წელია გურამს კითხულობ ძველ რედაქციასაც, ახალ რედაქციასაც. აი წაღანაც ვახსენე ვაჟებშეველას 50-მდე პოემა აქვს და თითქმის ყველა შინაარსი მახსოვს დეტალურად. ძალიან ბევრი ზეკრაც დეტალურად ისე რომ აი არამერევა იქ დაუშვათ რომელიც ხენზე იჯდა რა ცხენ გურამის მოთხრობები ერთმანეთში მერევა ხალხო გამიგეთქეს მის გურამის ერთმანეთში მერევა და რატო იმდვენად დატვირთულია ის სხვადასხვა ელემენტები დეტალებით თავისი ყოველდღიური ცხოვრებით ამიტომ გურამის შემოქმედების შესწავლა ასე აი უცბად წერან მე მაშასაც ვეუბნებოდი რომ რამდენიმე ადამიანი მეთქე რა დავტვირთე გურამის ეროვნული შემოქმედები დავტვირთე რაზგულის ხოლმე თხოვე რომ ეგებ დაწერონ წერილები ეგებ დავიწყოთ გურამის კვლევა უკვე გურამის სრულ რედაქციის კვლევა დავიწყოთ იმ ეპოქის გამოკვლევა იმიტომ რომ თავარი რაც არის კიდევ ბევრი რამე დამრჩება სათქმელო ერთმანეთს უნდა ვახსენოთ ჩვენ ვილაპარაკეთ ნაციონალურ სევდაზე ასე ვთქვათ ანტისაბჭოურ სევდაზე, ანტისაბჭოურ თემატიკაზე, რომელშიც გურამი და ერლომი არ ჩარეულა და სხვათაშორის აი ეს ცნობილი ლექსი, რომელიც მე აქ ამაც მარა არ წაგეკითხავთ, იმიტომ რომ უკეთესი მკითხველებიც არსებობენ, მაგრამ ის დამოკიდებულება, რომელიც მას სამშობლოსადმი გამოხატა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა იყო ეს? დამალეთ ეს ქვეყანა. სხვათაშორის მინდა გაგახსენოთ, რომ შემდეგ გურამ დუჩარაშვილმა დაწერა გურამზეც მინდა მე ერთი სიტყვა თქვა. რაც რა თქვი ამდენი გურამი ყოს ამდენი გურამი წერილობაში გურამ დოჩანაშვილმა დაწერა და ახლობით იგივე ფრაზა გამოიყენა ერთი რამის სიყვარული დაფარვა რო ჭირდება შემდეგ ერლომა დაწერა პატრიოტული თემა რომელსაც ერქვა ვეძებს სამშობლოს ანუ პატრიოტული თემატიკა აი 6-4 წერაში სრულიად ახლებურად მოხდა პატრიოტული თემატიკის გააზრება და ეს ძალიან საინტერესოა და რატო გურამმა რომელსაც უკვე ვამჩნევთ ხო ამაზე არ ვიმთქოს მაგრამ არ არის ხაზგასმის საჭირო პირველ პლანზე გურამს ხავს დაყენებული პიროვნება. ერთ-ერთგან ის წერს რომ არაფერ ყველაზე საინტერესო თუ რამეა ქვეყანა და რაზე წერა ღირს ეს მე ვარ. და ერთ-ერთი წერა რომ ის კი ჩათვალო აქ ირონია იგრძნობოდა რა თქმა უნდა აქ ირონია აბსოლუტურად არ იგრძნობა აბსოლუტურად არ არის. ისე როგორც არ არის ირონია გალაქტიონში ვიცი ერთადერთი ვარ. არ არის ირონია galaktionis es natsqvedi undam tavrdebodes un piromita vtkvat vitsi ertadert yor magram isits vits ro qolani ertadert ebi khart ai es ari amis interpretatsia da is ro me var ertadert guramis interpretatsia sasetia ak qvelaze saintereso me var da qvelaze saintereso khart tken anu guramshi pirovne bare qvelaze saintereso guramas patriotul tema samshoblo da bruna pirovnebash vtkho ra is tkvamida da bruna pirovnebash თავის დროზე ილიამ გამოიტანა, იმიტომ რომ ჩამკვდარი იყო ეს ცნება პიროვნებაში, გამოიტანა მამულა თუ გასოთ, გამოიტანა სამშობლოდ. და შემდეგ, როდესაც მისი განმარტება ხდება, მოხდა უკვე, გურამი უკვე მიხვდა, როგორ უნდა დაებრუნებინა ის უკან. და ერთ თემას გაშევეხები ძალიან ბევრი, რომელიც აუცილებლად ეს რა არის, ყველა თაობას უნდა რომ მას ყავდეს თავისი იდეალი მწერლობაში და ყავს კიდეც. ჩემ თავს ამისთვის არ უზრუნე, ეს თავისთავად მოხდა. ჩვენ გურამი დაგხვდა და უბრალოდ ჩვენ ვეცადეთ, რომ გურამს არაფერი დაკლებოდა, თუმცა ვერაფერი შევმატეთ გურამს სიმართლე გითხოთ. მაგრამ ერთი არის თავარი. როდესაც თავას ყავს თავისი მწერალი და ვეთქვი, რომ გურამი რამდენიმე თავის მწერალია, თუ უნდა რომ ის ნამდვილად გახდეს შემდგომ თავებშიც გადავიდეს, მისი სახელი უკვე როგორც კლასიკოსის მან უნდა განიხილოს ის როგორც ერთიანის ხეულის ნაწილი აუცილებლად. ერთიანის ხეულის ნაწილი. რადგან თვით ვაჟაც კი არ არის ციდან ჩამოვარდნილი, აი ეს თქმა უნდა. მეტუმეტეს გურამი არ არის ციდან ჩამოვარდნილი. გურამი ეწერება იმ მაგისტრალურ ხაზში ჩვენ ლიტერატურისა,
რომელიც იწყება რუსთაველიდან და აგერ-აგერ ჩვენ დღევანდელობამდე მოდის. ამიტომ გურამის თემები, აი მე ბარათაშვილთან დავკავშირე, თუმცა ძალიან ზედაპირულად მე არ გითხარი, მთავარი არ იყო ამის დრო. გურამის ილიასთან კავშირი, გურამის ვაჟიშავლესთან კავშირი და გურამის სხვადასხვაურის ამასთან წავიკითხე, არ ვიკითხავს მე რა სტატუსით და რა კავშირით, მაგრამ ძალიან ჩვენ ძალიან ცნობილ კრიტიკოს, ასე თქვა, ლიტერატურულ ცოდნეს თამაზ ვასაძეს რაღაცა მიმართებით გურამთან გრიგოლი წუხსენები ახანსტერი. ძალიან საინტერესოა, მე ჩემთვის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვა, გურამი და შეიძლება ეს ძალიან მოკლედ ორი სიტყვით თემა, გურამი და რელიგია, გურამი და ქრისტიანობა. აქ შეიძლება ძალიან მოკლედ გითხრათ, გურამი ქრისტიანი იყო ცხოვრებისეულად. ცხოვრებისეულად იყო ქრისტიანი და აი თითქმის კითხვის ის ყველაზე უცნაური არის ხოლმე ის, როდესაც აი ეს ლამის მოდი ესე ვთქვა, პირდაპირ ლამის მოძველი ბიჭო, ეს მაგარი ბიჭი, როგორც მაშინ თქვა, ძალიან მაგარი ბიჭი და მაგარი კაცი, ძალიან მაგარი კაცი, ჩვენ გებულობთ, რომ მისრაბის ნეტარი უსახელობისკენ, ნეტარი უსახელობისკენ, ასე მხოლოდ ქრისტიანი ბერები ცხოვრობდნენ, ნეტარი უსახელობისკენ. მე სხვა რამესაც გეტყვით, ბასოს ერლომი, როდესაც სიკვდილამდე რამდენიმე წელი მონასტერში იყო, ცოტა ხნით იყო, მაგრამ იყო რამდენიმე თვე, მაშინ გაიხსენა ერლომა, რომ გურამა მითხრაო, რომ აი შე რომ მონასტერში იქნებიო და ჩემ ტექსტებს წაიკითხო და იქო დაუწყებო ქრისტიანული თემების ძიებასო, მაშინ რაღაცო არა, მიშობ ეს ისე არ მინდა წინასწარმეტყველა ჩათვალოთ გურამის, უბრალოდ საინტერესოა გურამის ამფრის გურამის დამოკიდებულება რელიგიისადმი და ალბათ თავი ქრისტიანული რელიგია არის ის, რაც თითქოს გურამა ცხოვრება დაამთავრა, ხო? მოდი თქვათ ეს. სხვაშორის ეს ძალიან საინტერესო არის და მე ერთადერთი რაცაც მეან წაგეკითხავთ, ეს არის გურამის პორტრეტიდან ალბათ ნაცვლეთი, რომელიც ალბათ ყველაზე უკეთ გამოხატავს ცოტა ისეთი ცოტა პათეტიკა არის, მაგრამ იმ თავებისთვის დამახასიათებელია პათეტიკა. შენ დაამსხვრი ბორკილები, რომელსაც ატარებენ სხვები. შენ ასახიერებდი თავისუფლებას. შენი ცხოვრებისეული პარადოქსებით ამსხვრევდი მესჩანური მორალის დოგმებს. შენ გარეგანა თითქოს ქაოტური, თავად იყავე უდიდესი შინაგან მაორგანიზებელი ძალა. შენ თითქოს და მოჩვენებითად დისონანსი, თავად იყავე განსაცვიფრებელი ჰარმონია. ელვასავით ფიცხი და კრავი თვინიერი. მახსოვს შენი თვალების ცეცხლი, მახსოვს შენი შეუდარებელი ცასავით კრიალა ღიმილი, შენი გააფთრება, შენი ჭექარება მახსოვს, ამედრო შენი დინჯი ჟესტებიც, რომელიც შენ გამშვენებ, როგორც ჭეშმარიტ იბერიელს, უთოდ შენზე იყო ნათქვამი, ვაჟკაცი ამო გემოსჯობს, რომ გაჭირდება მჭექარი. შენ ასახირებდი თავისუფლებას, რომელსაც ყველა მიერთვის ცნობიერად თუ არაცნობიერად. საინტერესო, რომ ეს არის იმ ადამიანის დახასიათება, რომელიც საკმაოდ ამბიციური იყო, საკუთარ, ასე ვთქვათ, საკუთარ წადილში თავისუფლების მიმართ. იმდენად ამბიციური იყო, რომ სწორედ ამას შეეწირა ის, მაგრამ აი ეს ადამიანის გურამის თანატოლი, გურამის ნაცნობი, გურამს აი ამ წერილში და სხვაგანაც გურამს ამ მიმართებაში თავისე წინაყენებს ყოველთვის. ეს არის ზუსტად გამსახურდი ეს წერილი გურამის მიმართ. გურამი მან პირველად შექმნა გურამის პორტრეტი, რომელშიც ქართველი კაცის უმთავრესი ხასიათი თავგანწირვა მოყვასისთვის გამოკვეთა და ამით გურამი როგორც ირონება, როგორც შემოქმედი დააკავშირა პირველში რუსთაველთან. აი ეს არის ძალიან ბევრი რამე სათქმელი, მე ქაოტურად მოგახსენეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამის დალაგებულად საუბარს ალბათ ძალიან ბევრი დრო უნდა და მე ვხედავ რამე რამე დამჭა სათქმელი, მაგრამ მე მგონი დროს გავივიდა ხომ, მაშინ უკვე დაიღალა მაგ. Продолжение следует...